და გამოშვებას ახლა ეპიდვითარებით ვაგრძელებთ. მასობრივი ვაქცინაცია კიდევ უფრო აქტიურდება წლის ბოლომდე, მოსახლეობის დაახლოებით 60% აცრილი უნდა იყოს. პარალელურად საქართველომ დღეს ფაიზერის 28000 დოზა ვაქცინა მიიღო, იგივე მოცულობა მომავალ კვირაში ჩემოვა. ამ ეტაპზე ვაქცინის დაჯავშნა 18 წლის ზემოთ მოქალაქეებს შეეძლოთ, მაგრამ იმუნიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით უახლოეს მომავალში ასაკი 16 წლამდე დაიწევს. Регистрация системы შეიძლება შეფერხება იყოს, რისთვისაც ჯანდაცვის უწყება ბოდიში მოიხადა. Министрმა განმარტა, რომ ხარვეზი მაღალი მიმართვიანობამ გამოიწვია. Მანჩი კაბელია გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. Вакцинациის მიმართ დაინტერესებოდა სურვილი, რომ მაღალია ეს დღეს რეგისტრაციის პროცესმაც უჩვენა, განსაკუთრებით ფაიზერის ფირმის ვაქცინის მიმართ. Сайტის გახსნიდან რამდენიმე წუთში იყო ხარვეზი, რომელიც მაღალი მიმართვიანობის გამო დაფიქსირდა, ასე განმარტა ჯანდაცვის უწყებამ, ვინც მოასწრო დარეგისტრირდა, ვინც ვერ მოასწრო არის უკვე შემდეგი დოზების მოლოდინში. ვიცით, რომ მომდევნო კვირაში, ივლისსა და აგვისტოში უნდა შემოვიდეს ეტაპობრივად ახალი დოზები და ჯამში იქნება დაახლოებით 1,000,000 ვაქცინა. ამისთვის კი ემზადება ჯანდაცვის სისტემა, როგორც გამოიკვეთა, მზადება სჭირდება, მათ შორის რეგისტრაციის პროცესში ეს დღეს უჩვენა პროცესმა, თუმცა ამბობენ, რომ კლინიკური სექტორი არის მობილიზებული იმისთვის, რომ უახლოეს პერიოდში დღიურად 20-დან 25,000-მდე მოქალაქე აიცრას. Საქართველოში ჩამოსული 28000 დოზა ამერიკულ გერმანული წარმოების ვაქცინიდან თავისუფალი მხოლოდ რამდენიმე რჩება. 14000 მოქალაქისთვის განკუთვნილი ფაიზერი ჩამოტანიდან რამდენიმე საათში თითქმის სრულად დაჯავშნილია. 5 საათიანი შეფერხების მიუხედავად რთულად, თუმცა მოქალაქეთა ნაწილმა რეგისტრაცია მოახერხა. ყველაზე მოთხოვნად ვაქცინაზე მსურველების რეგისტრაციის პროცესს საიტმა რომ ვერ გაუძლო, ამის მიზეზად ჯანდაცვის სამინისტრო მაღალ მიმართვიანობას ასახელებს. 28000 ვაქცინა საქართველოს ფაიზერის ფირმისგან პირდაპირი მოლაპარაკების გზით მიიღო. შეთანხმებული 1,000,000 დოზის პირველი პარტია. ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ ქვეყანა ახალ დოზებს ივლისსა და აგვისტოში ყოველ კვირეულად მიიღებს. ჯამში 900,000 დოზა ვაქცინას, მათ შორის იმუნიზაცია ხელმისაწვდომი გახდება 16 წლის ასაკიდან. ჯავშნები იქნება 18 წლის ზემოთ, მაგრამ იმუნიზაციის საბჭოს გადაწყვეტილება უკვე არსებობს, რომ ასაკი დაიწევა 16 წლის ზემოთ. მეორე კვირაში ვიცით, რომ კიდევ დამატებით დაახლოებით ამ მოცულობის უნდა შემოვიდეს. ივლისის ბოლოს უკვე უნდა იყოს სერიოზული შემოსვლა, როგორც გითხარით, და ივლის-აგვისტოში ჩვენ დიდი ალბათობით გვექნება 900,600,000 დოზა ფაიზერი. თანდათანობით ჩვენ უნდა ავიდეთ ჩვენ სამიზნე დღიურ მაჩვენებელზე, რომელიც გახლავთ 20-დან 25,000-მდე. Ацрилта дгиури мачванебели даахлоебит 7000-ია. კლინიკური სექტორი დღიურად 20000 მოქალაქის იმუნიზაციისთვის ემზადება. 16 ივლისიდან ფაიზერით აცრები დედაქალაქისა და რეგიონების 7 პუნქტში დაიწყება. თვის ბოლოს კი იმუნიზაციის ცენტრების რაოდენობა 95-მდე უნდა გაიზარდოს. პირველი ეტაპისთვის ჩართული იქნება საქართველოს მასშტაბით 7 კლინიკა, ეს იქნება რესპუბლიკური საავადმყოფო, ამტელ ჰოსპიტალი, ბოკერიას სახელობის კლინიკა და კავკასიის მედიცინის ცენტრი, ასევე გორში სამხედრო ჰოსპიტალი, ქუთაისის დასავლეთის სამედიცინო ცენტრი და ბათუმში ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფო. მე ვთხოვ ჩვენს მოქალაქეებს, რომ უფრო მეტი აქტიობა გამოიჩინონ და უფრო მეტი სანდოობა და ფიქსირონ ვაქცინაციის პროცესის მიმართ, ვინაიდან ეს არის ნამდვილად ერთადერთი გზა იმისათვის, რომ ჩვენ დავასრულოთ პანდემია. უერთდებით ამ სასიხარულო პროცესს და მნიშვნელოვანს, რომ დღეიდან უკვე არჩევანს დაემატება ფაიზერის ვაქცინა. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს, იმიტომ რომ პირველივე დღიდან ჩავერთვეთ პროცესში და ბევრი კაბინეტი მუშაობდა და ფაიზერის მიმართულებითაც ეს პროცესი დაწყობილი იყო. ასევე ეხლა ჩვენ დავამატეთ 10 კაბინეტი 12 საათიანი რეჟიმით და 7 დღე კვირაში სამუშაო რეჟიმით. დღეს საყოველთაო ვაქცინაციაში ერისიანისა და სუხიშვილების სახელმწიფო ანსამბლის მოცეკვავეები ჩაერთვნენ და თქვეს, რომ ეს მათთვის საქმიანობის და გადარჩენის ერთადერთი გზაა. ჩვენი ერისიონის სახელით მოუწოდებ ჩვენი სფეროს წარმომადგენლებს აიცრან, რათა ძალიან მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ასე მსოფლიოსთვის. ჩვენი ანსამბლი ძალიან ხშირად გადის ქვეყნიდან და აუცილებელია ყველა აცრილი ყოფილიყო. 80% აიცრა მაისში და ივნისში ჩვენი დასის. ძალიან პატარა პროცენტი დარჩა ახლა, ვინც დღეს აიცრება და სრულიად 100% ჩვენი დასი იქნება აცრილი. სუხიშვილები უერთდებით საყოველთაო ვაქცინაციას. ძალიან ბედნიერები ვართ
რომ გვაქვს შანსი, რომ ავიცრათ მთელი ანსამბლი ერთად, ვიზრუნოთ ჩვენ სიცოცხლეს და სხვის სიცოცხლეზე, დავიცვათ ერთმანეთი. ასევე ჩვენ ვართ პედაგოგები, დავიცვათ ბავშვები. ვიაროთ საზღვარგარეთ, გავიტანოთ ჩვენი კულტურა და აუცილებელია ამისათვის ავიცრათ და დავიცვათ ერთმანეთის სიცოცხლე. Საქართველოს ვაქცინაციას ფაიზერით, ასტრაზენეკას და ჩინური წარმოების სინოფარმითა და სინოვაკით განაგრძობს. Эпидемия.